2024 წლის პირველ ნახევარში თბილისში საცხოვრებელი ბინების გაყიდვები წლიურად 3%-ით შემცირდა. კოლიერს ჯორჯიას მიერ რეკოვჯიზე განახლებული საცხოვრებელი უძრავი ქონების ბაზრის მიმოხილვის მიხედვით იანვარ-ივნისში დედაქალაქში 19,477 ბინა გაიყიდა. ამასთან ბაზრის ზომა წლის პირველი ნახევრისთვის 5%-ით 1.3 მილიარდ დოლარამდე ზრდას აჩვენებს. აღნიშნულ პერიოდში თბილისში ძველი ბინების საშუალო შეწონილი გასაყიდი ფასი გარეუბნებში 12-ით, ფართო ცენტრში 11%-ით, ხოლო ქალაქის ცენტრში 10%-ით გაიზარდა. საანგარიშო პერიოდში ახალ პროექტებში ტრანზაქციების 3%-იანი ზრდა ფიქსირდება. ძველ პროექტებში კი 2023 წლის პირველ ნახევართან შედარებით აჩვენებელი 15%-ით შემცირდა. განახლებული მიმოხილვის მიხედვითვე მხოლოდ ივნისში თბილისში 3,059 საცხოვრებელი ბინა გაიყიდა და წინა წლის ივნისთან შედარებით 21%-იანი კლება დაფიქსირდა. ბაზრის ზომა 13%-ით 212 მილიონ აშშ დოლარამდეა შემცირებული. ზაფხულის პირველ თვეს თბილისში ახალაშენებული ბინების საშუალო შეწონილი გასაყიდი ფასი გარეუბნებში 12%-ით გაიზარდა. ქალაქის ცენტრსა და ფართო ცენტრში კი 6-4%-იანი ზრდა დაფიქსირდა. რაც შეეხება ძველ ბინებს, ივნისში საშუალო შეწონილი გასაყიდი ფასი გარეუბანსა და ქალაქის ცენტრში 10%-ით არის გაზრდილი. ფართო ცენტრში კი 5%-იანი ზრდა ფიქსირდება. 2024 წლის პირველ ნახევარში ბათუმში საცხოვრებელი ბინების ტრანზაქციების რაოდენობა გასული წლის პირველ ნახევართან შედარებით 17%-ით 6915 ერთეულამდე შემცირდა. ბაზრის ზომა 11%-ით 350 მილიონ ამერიკულ დოლარამდე. რიკავჯიზა გამოქვეყნებული განახლებული მონაცემების თანახმად, საანგარიშო პერიოდში ახალაშენებული ბინების საშუალო შეწონილი ფასი 4%-ით გაიზარდა და კვადრატულზე 1098 ამერიკული დოლარი შეადგინა. ძველი ბინების შემთხვევაში მაჩვენებელი 2%-ით კვადრატულზე 1027 ამერიკულ დოლარამდე მატებას აჩვენებს. რაც შეეხება ივნისში ახალაშენებული ბინების ტრანზაქციების რაოდენობა 21%-ით შემცირდა, ძველი ბინების შემთხვევაში კი 5%-იანი კლება დაფიქსირდა. 2024 წლის ივნისში ბათუმში საცხოვრებელი ბინების ტრანზაქციების რაოდენობა გასული წლის ივნისთან შედარებით 19%-ით 1105 ერთეულამდეა შემცირებული. ბაზრის ზომამ კი 13%-ით იკლო და 56 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა. კომერციულ ბანკებს გირავნობის უზრუნველყოფის სახით მთლიანად 111 მილიარდ ლარზე მეტის აქტივები აქვთ მიღებული. აქტივების თითქმის 38 მილიარდი საცხოვრებელზე მოდის. ამის შესახებ კომერციული ბანკების 2024 წლის პირველი კვარტლის ფინანსურ ანგარიშებში წერია. ყველაზე დიდი მოცულობით გირავნობის უზრუნველყოფის სახით მიღებული აქტივები TBC ბანკის ანგარიშზეა 47,756 მილიარდი ლარით. შემდეგ მოდის საქართველოს ბანკი 42,955 მილიარდი ლარით. მესამე ადგილზე ლიბერტი ბანკია 5,83 მილიარდი ლარის აქტივით. რაც შეეხება კონკრეტულად საცხოვრებელს გირავნობის უზრუნველყოფის სახით მიღებული აქტივების მოცულობით პირველ და მეორე ადგილს TBC და საქართველოს ბანკი ინაწილებენ. ტოპ 5 კი ასე გამოიყურება. საქართველოს ბანკი 18,153 მილიარდი, TBC ბანკი 15,962 მილიარდი ლარი, ტერა ბანკი 1,222 მილიარდი ლარი, ბაზის ბანკი 1,84 მილიონი ლარი, კრედო ბანკი 981 მილიონი ლარი. ცნობისთვის 2023 წლის პირველ კვარტალში ბაზარზე სულ 16 კომერციული ბანკი ოპერირებდა. საქართველოს მთავრობამ სოლოლაკში 3500 კვადრატული მეტრის მიწის ნაკვეთი აუქციონის გარეშე პირდაპირი მიყიდვის წესით გაყიდა. მთავრობის ვებგვერდზე გამოქვეყნებული განკარგულების თანახმად, სოლოლაკში გერგეტის შესახვევ 8 ნომერში მდებარე უძრავი ქონება საკუთრებაში შეპესა ეკო სოლოლაკს გადაეცა. განკარგულების მიხედვით უძრავი ქონება მოიცავს ერთმანეთის მომიჯნავე დარსებულ ორ მიწის ნაკვეთს, შესაბამისად უშუალოდ მიწის სარეალიზაციო ღირებულება კვადრატულ მეტრზე 2206 ლარს, ანუ 809 დოლარს შეადგენს. ამასთანავე უძრავი ქონების შემძენი ვალდებულია, რომ ადგილზე მომდევნო 24 თვის განმავლობაში არანაკლებ 1 მილიონი ლარის ინვესტიცია განახორციელოს, ხოლო პროექტის განხორციელების საბანკო გარანტიის სახით 28 თვის განმავლობაში ინვესტიციის ოდენობის 10%-ის გამოუხმობი გარანტია განათავსოს. კომპანიას ასევე დაევალა ამ უძრავი ქონების წინა მესაკუთრეების ჯორჯიან ტრანზოილისა და თბილ ეკოტეკ ბრეწველისთვის სახელმწიფოს წინაშე დაკისრებული ჯარიმები გადაიხადოს, თუმცა რა მოცულობის თანხაზია საუბარი, დადგენილებაში მითითებული არ არის. კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი ამილახვრის ციხე დარბაზი იყიდება. შესაბამისი ინფორმაცია უძრავი ქონების ყიდვა-გაყიდვის პორტალმა Das Homes-მა სოციალურ ქსელში განათავსა.
BMG ისტორიულ ძეგლზე დამატებითი დეტალები გაარკვია. Საჯარო რეესტრის ამონაწერის მიხედვით 18915 კვადრატული მეტრი მიწის ფართობი და მასზე განთავსებული ამილახვის ციხე კერძო საკუთრებაა. მისი მფლობელი ქართული ოცნების და თბილისის საკრებულოს ყოფილი წევრი ერეკლე კუხიანიძეა, რომელმაც ქონება 2020 წელს დედისგან ჩუქების გზით მიიღო. მე-17 საუკუნით დათარიღებული ციხე კასპის მუნიციპალიტეტში სოფელ ქვემო ჭალაში მდებარეობს და 1.5 მილიონ დოლარადაა შეფასებული. Ამასთან ისტორიული ობიექტი განახლებას საჭიროებს და იმისთვის, რომ ფუნქციური სახე დაუბრუნდეს, დაახლოებით 1 მილიონი დოლარის ინვესტირებაა საჭირო. ისტორიული ობიექტი მხოლოდ საქართველოს მოქალაქეზე გასხვისდება. ისტორიული ღირებულება და არქიტექტურული ბრწყინვალება კი იდეალურ კანდიდატად აქცევს მუზეუმისთვის, კულტურული ცენტრისთვის ან ექსპოზიციების ღონისძიებების ადგილისთვის. ასე აღწერს აქტივს დასოუმსი. აღსანიშნავია, რომ ქონების ყადაღადევს, კერძოდ საჯარო რეესტრის ამონაწერის მიხედვით, ციხე დარბაზი გორის რაიონული სასამართლოს 2023 წლის განჩინების საფუძველზეა დაყადაღებული. ამ დროისთვის დასოუმის სოციალურ ქსელში ამილახვრის ციხის შესახებ ინფორმაცია აღარ იზრდება. როგორც დასოუმში BMG-სთან განმარტეს, ადვოკატის რეკომენდაციით ქონებაზე ყადაღის მოხსნამდე გაყივის პროცესი დროებით შეაჩერეს. 2024 წლის პირველ ნახევარში უძრავი ქონების იჯარიდან მოქალაქეთა მიერ მიღებულმა მთლიანმა შემოსავალმა 226 მილიონი ლარი შეადგინა. შემოსავლების სამსახურის სტატისტიკის მიხედვით საიჯარო შემოსავალი წინა წელთან შედარებით 15%-ით, ანუ 37 მილიონ 700 000 ლარით მეტია. სტატისტიკის თანახმად 2024 წლის იანვარ-ივნისის განმავლობაში საიჯარო შემოსავალი საშუალოდ 23500 ადამიანს უფიქსირდებოდა, რაც წინა წლის მაჩვენებელს 2000 მეიჯარით აღემატება. თვეების მიხედვით ყველა მეტი საიჯარო შემოსავალი მაისში დაფიქსირდა და მან 43 მილიონ 808 000 ლარი შეადგინა. სტატისტიკის თანახმად მეიჯარეთა საშუალო საიჯარო შემოსავალი თვეში 1640 ლარია. ეს მოიცავს ყველა ფიზიკური პირის მეიჯარის საშუალო საიჯარო შემოსავალს, როგორც ბინების, ასევე სახლებისა და კომერციული ფართების გაქირავებიდან. როგორც გასული წლის ბოლოს გახდა ცნობილი, ქართული დეველოპერული კომპანია არქი საქართველოს საზღვრებს გასდა და პირველი პროექტი ამერიკის შეერთებულ შტატებში დაიწყო. არქი მაიამი ასე ქვია მულტიფუნქციურ პროექტს, რომელსაც არქი ფლორიდის დედაქალაქ მაიამისთან ახლოს პომპანოს სანაპიროზე ამერიკულ დეველოპერულ კომპანია ელიტ გრუპთან თანამშრომლობით აშენებს. როგორც არქის გენერალურმა დირექტორმა შიო ხეცურიანმა BMG-სთან განაცხადა, ამ ეტაპზე კომპანია სამშენებლო ნებართვის მისაღებად საჭირო საბუთების მოგროვებას ასრულებს, რის შემდეგაც მშენებლობას დაიწყებს. თავად კომპლექსი მშენებლობის დასრულებიდან 2.5 წელიწადში დასრულდება. მნიშვნელოვანია, რომ არქის ქართული პროექტებისგან განსხვავებით, პირველი ამერიკული პროექტში არსებული ბინები არ გაიყიდება. სურველებს მხოლოდ მისი ქირაობის შესაძლებლობა ექნებათ. შვედეთის ცენტრალურ ნაწილში მდებარე ქალაქი იოტენე 29 მიწის ნაკვეთს კვადრატულ მეტრზე 1 კრონიდან, ანუ 9 ცენტიდან ყიდის. CNN-ის ცნობით, ქალაქი, სადაც მხოლოდ 5000 ადამიანი ცხოვრობს, სკანდინავიის უდიდესი ტბის ვენერნის სანაპიროზე მდებარეობს. ქალაქის მერი იოჰანა მენსონი აცხადებს, რომ მიწების ამოყიდვა ეკონომიკური ბარდნისა და სოფლის მოსახლეობის შემცირების გამო დაიწყო. გასაყიდად გამოტანილ მიწაზე ერთადერთი მოთხოვნაა, რომ მყიდველმა სახლის მშენებლობა ნაკვეთის შეძენის დღიდან 2 წლის განმავლობაში დაიწყოს. მაისიდან 30-მდე დაინტერესებული მყიდველი უკვე გამოჩნდა, მათგან 9700 და 1200 კვადრატული მეტრის ფართობის ნაკვეთები უკვე შეიძინა. მერის ცნობით, ინიციატივა ვირუსულად ვრცელდება და მერიაში სატელეფონო სადგურებზე, რომელზეც ორი ადამიანი მუშაობს, ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში ათასობით მოთხოვნა შედის მეტიც. დიდი მოთხოვნის გამო მერიას აგვისტომდე გაყიდვების შეჩერება მოუწია, რათა გადაეწყვიტა და თუ როგორ გაეგრძელებინათ პროცესი. სავარაუდოდ მიწის ნაკვეთებზე ვაჭრობა გაგრძელდება და თუ მანამდე მისი შეძენა ნებისმიერ მსურველს შეეძლო, სამომავლოდ ეს წესები შესაძლოა გადაიხედოს. წინა გადაცემებში გიყვებოდით მსგავს პროგრამებზე, რომელიც იტალიაში მოქმედებს, მაგალითად ტოსკანას რეგიონის ხელისუფლებამ ახალი პროგრამა წამოიწყო, რომელიც იქ საცხოვრებლად გადასვლის მსურველებისათვის თანხის გადახდასაც ითვალისწინებდა. პროგრამა სახელწოდებით რეზიდენცია თებში ივნისში დაიწყო და რეგიონში მოსახლეობის კლების სტაბილიზაციის მცდელობის ნაწილია. სპეციალურად შექმნილი საერთო ფონდი 2.8 მილიონი ევრო შეადგენს, საიდანაც რეგიონს სოფლად დასახლების მსურველები დაფინანსდებიან. კერძოდ ფონდი გრანტის სახით 10.000-დან 30.000 ევრომდე გადაუხდის პირს, ვინც ტოსკანაში საცხოვრებლად გადავა და სოფლის სახლს განაახლებს, რომელშიც უნდა იცხოვროს. გრანტი სახლის რემონტის ღირებულების 50%-ს ფარავს და 5.000-ზე ნაკლები მოსახლეობის მქონე ტოსკანაში 76 პატარა ქალაქს შეეხება.